თქვენ გარკვეული კომენტარის გაკეთება გინდათ ზოგიერთ მონაცემთან დაკავშირებით, მაგალითად ეს არის 2005 წლის ფოტო, 2018 წლის ფოტო, 2020 წლის ფოტო. Აი, თუ შეიძლება ვაჩვენოთ, ეს უშუალოდ ეხება მდინარის კალაპოტ სატელიტური ფოტოებია ესენი, ვთქო პროდიუსერს და რეჟისორს გვაჩვენოს. Აი ეს მონაცემები, ეს არის რომელი წელია თუ შეიძლება? Ეს 2005 წელი. Ეს არის 5. დიახ. Აი აქ ჩანს. Ხო, აი მოდი მივყვეთ ჯერ 2005 წელთან დაკავშირებით გვითხარით, რას მოგვითხრობს ეს კონკრეტული ფოტო, სატელიტური ფოტო. Და შემდეგ კიდევ ორს ვაჩვენებთ 2018-ისას და 2020 წლის. Ეს არის ის ადგილი, სადაც მოხდა ეს. Ეს არის მდინარე ბუბას, ბუბის წყლის კალაპოტი. დიახ, ქვედა ნაწილი არმისული დაბაშობამდე, ასე რომ ვთქვა. Ამ სატელიტური ფოტოთი ჩანს, რომ თავად მდინარის კალაპოტი არ არის, ასე რომ ვთქვა, ღვარცოფულად აქტიური და ნათლად დაიკვირვება მდინარის კალაპოტის კალაპოტში მცენარეები ახალი წამონაზარები. ანუ ეს ნიშნავს, რომ იქ ღვარცოფს არ გაუვლია, ყოველ შემთხვევაში კარგა ხანია არ გაუვლია 2005 წლის ფოტოზე, ხო? კი, კი, 2005 წლამდე როგორც ჩანს მინიმუმ 10 წელი შეიძლება მეტიც აქ ხვარცოფულ პროცესებს არ ქონდა არანაირი. აი 2018 წელი, ახლა მეც კი რომელიც ამის სპეციალისტი არა ვარ, ვხედავ და მაყურებელიც დაინახავს რაოდენი განსხვავებაა წინა და ამ ფოტოს შორის, აი ამ კალაპოტში. დიახ, აქ უკვე ჩანს, რომ ხვარცოფული პროცესები აქშკარად გააქტიურებულია, რამაც გამოიწვია მცენარეული საფრის მთლიანი დეგრადაცია მდინარის კალაპოტში და ასევე გარდა ამისა უკვე გაუარესებული სიტუაცია ჩანს უკვე 2020 წლის ორთო სატარო. Ხო, აი გვაქვს ეს ფოტოც. შევცვალოთ თუ შეიძლება. Ამ მიუხედავად იმისა, რომ მხოლოდ ორი წერია სხვაობა, აშკარად არის რეგრესია მიმართულებით და აშკარად ჩანს, რომ მდინარე ხვარცოფულად უკვე გააქტიურდა, რაც თავისთავად არის ერთ-ერთი ინდიკატორი იმისა და გრძელვადიანი პროგნოზისა, რომ აქ წინსწრები უნდა გადადგმულიყო შესაბამისი პრევენცია. აი რა არის ეს ნაბიჯები ხო? ჩვენ რას ფოტოებსაც უყურებთ, ბუნებრივია შესაბამის სამსახურებს ამაზე დაკვირვება უნდა ქონოდათ. Და ქონდათ კიდეც ალბათ, იმიტომ რომ 2020 წელი საკმაოდ მასშტაბური მოვარდნა იყო, ზუსტად აქ აი ამ ადგილას შესაბამისად აიღო ხიდები და შემდეგ და იქ საბედნიეროდ მაშინ ადამიანები არ დაღუპულან, მაგრამ აი ვხედავთ რომ 3 წლის შემდეგ როგორი კატასტროფული სურათი მივიღეთ. Რა უნდა გაეკეთებინათ ამ წლების განმავლობაში? პირველ რიგში ეს უნდა გაკეთებულიყო გრძელვადიანი პროგნოზი, ჰიდროლოგიური მოდელირება, უნდა მომზადებულიყო დატბორვის არეალები და რისკის ზონა უნდა დადგენილიყო შოვის მიმდებარე ტერიტორიაზე. ასევე უნდა განთავსებულიყო სპეციალური ნიშნები, სადაც შეიძლება სტიქიის განვითარების პროცესში ადამიანი გადაადგილებულიყო, რომელიც იყო შედარებით უსაფრთხო, ესა ევაკუაციის გეგმა, ასე რომ ვთქვათ, და ინტენსიურად უნდა განეხორციელებინათ, ასევე ვთქვათ, საველე სამუშაოები უნდა შეემოწმებინათ, მყინვარის ტანი, მყინვარის დნობა და მიმდებარე ტერიტორია, რამ გამოიწვია ის, რომ ეს მყინვარული ნაკადი ღვარცოფულ მიმართულებად გარდაიქმნა და ეს პროცესები ამ პროცესების წინ რა უსწრებდა. შესაბამისად, აი მაგალითად, როდესაც მდინარე ჭანჭახსია დამონტაჟებული დონის მზომი, არა მხოლოდ მდინარე ჭანჭახზე უნდა დამონტაჟებულიყო ეს დონის მზომი, არამედ უნდა დამონტაჟებულიყო თავად ბუბაზეც, იმიტომ რომ მდინარე ბუბის ხეობაში არის ორი დიდი მყინვარი, რომელიც დიდი ალბათობით, ძალიან დიდი რაოდენობით წყლის რესურსს გამოყოფს ზაფხულის პერიოდში, მაშინ როდესაც მდინარე ჭანჭახის ხეობაში მხოლოდ ერთი მყინვარია. ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ შოვის ზემო ნაწილშიც ვამბობ. შეიძლება ითქვას, რომ ბუბის წყალშემკრები აუზი არა ნაკლებ კრიტიკულია, ვიდრე მდინარე ჭანჭახი ასევე. თუ იქ გამოჩნდებოდა, რომ ეს ვთქვათ რისკის ზონა და სხვა მიმართულებები იყო პრობლემატური, მაშინ უნდა გადადგმულიყო ნაბიჯები ეგრეთ წოდებული განგაშის მიმართულებით, რომ იქ უნდა დამონტაჟებული იყო განგაშის სიგნალის გადმოცემის სადგურები, როგორც დონის ზომის, ასე ფოტოაპარატი და ასე სხვა, რომელიც მოგვცემდა იმ 5 წუთს, იმ 3 წუთს, რომ ადამიანთა სიცოცხლე გადაგვერჩინა და სტიქიური პროცესი არ განვითარებულიყო და სტიქიურ უბედურებად არ მოვლენილიყო. იგი როდესაც ხელისუფლება ამბობს, რომ სტიქია და ჩვენ ვერაფერს ვიზამდით, ახლა ზუსტი პროგნოზირება როდის მოხდება, რაიმე სტიქია ზუსტი დღის შეუძლებელია
Ho, ai am guari stikebis, nu, mi-ți zura ze saertu ar sau brotic prognozire, ba aseti sahit, ro, ai hlam, mi-ți zura ikneba, ama suera mi veri tu, de da mi-ți aze. Hvarc obset sa izustit u tebi, še izreba vera un vert cu as magram. Suara meșe sakme. Rodesat sau brot grțelvadian. Samușaoze, es nișna us roma masak u tebi, ta heda vrum, ak še izreba ragat muhtes. Dres da hval, შეიძლება ara, magram, hedav rum, ragat, procese bi se midis, roșen zume bi unda mi iho, da ai zume bi araris mi revoli, ce înta ragat sa ira, ti se gamodis rum, titkos grzeluadian, ajam da kuirubas, urept titkos i sero, radgan grzeluadiania, e sa ararim nișnelovani, aia se ti canțobe bi ragat sa ira, ce amo calibe, buri, heli supleba uchop sa mas hels rum, e sa se ce amo calibes, magram. Sinam duile și istorie te zgrzeluadiania, uela zem nișnelovani, rașit pactia rochavart na bokus. Eki dagi gmis procesi, am grzelua dieni prognozi dan gamom dinare obsta, ჩვენ უნდა ვიცოდეთ და ყველა ადამიანს აქვს უფლება იცოდეს, რომ საცხოვრებელი გარემო, სადაც ის ცხოვრობს, ან სადაც ის სტუმრობს, არის უსაფრთხო, სხვადასხვა მიმართულები და შესაბამისი ნიშნები უნდა იყოს აუცილებლად დამონტაჟებული ამა თუ იმ ხეობაში და ეს აუცილებელი კომპონენტია გაფრთხილების სისტემის ზოგადად. კი ბატონო,